მეგობრებო, გამარჯობათ, მოგესალმებით, დღეს ვიმყოფებით Range-ის ვიდეოში. ვიცი, რომ ჩემი პრომოკოდი იცით, მაგრამ მაინც შეგახსენებთ და ეს გახლავთ channel-ი, რომელიც მოგცემთ 5%-იან დანამატს და ასევე სამუფასო кейს, მაგრამ ვიცი, რომ მოგვბეძდათ ბევრი გემბლინგის ვიდეო CS-ის, მაგრამ საჭირო არის არხისთვის და გეტყვით ახლა რატო. ცოტა ხანში ისეთ პროექტს ვიწყებ, რომ შეიძლება ესე ავდგე და YouTube-ი გადმოვაყირავ. გეიმინგის კონტენტს გულისხმობ, რა თქმა უნდა, მაგრამ მაგამდე ეს პატარა რამე უკვე ჩაგეტყეთ მაინც ვიდეოში, დალაიქეთ ვიდეო, აუცილებლად ვინც უყურებთ, ეხა იმენა ეს უცებ გადი და დააპატარავა, დალაიქა, რევაზა შევიდა აპგრეიდში 2x-ი, თქვენ სახელზე დასვა. კაი დაწყება, მომწონს. ეხა მთავარია არ ჩავიკუკოთ. Please. 1-2x-ის დასვი და აი ცხოვრებაში, აი მეცა? ვა, ეს რატო ქენი? უნდა მექნა. დავაი. მაიცადე, აქ რაღაცა ვერ მივხვდი ეხა მე ბოლომდე. არა მივხვდი. кейსებში გადავიდეთ და ჩემი საყვარელი кейსი არის კრეატორ кейსში გავაძრე სხვათა შორის 4 ძალამას ვხსნი ყოველთვის და ლოტუსი დამიგდო ბიჭო ერთხელ. გვიშველებთ ხო? ვაიმე გვიშველებთ ხო? ანუ ვაიმე ხალხო არა, ესე არ დანებდება რევაზიკო გეიმინგი, ან ესე არასდროს არ ვნებდები მე. სადღაც უნდა ავწიოთ თორე დავიღუპეთ 20x-ი თუ არ დას... ჩემი კარგი მოვტყან. კარგი, ეხა ჭკვიანურად, ცოტა დავაქამბექე. ეხა ჭკვიანურად, 3D Max-ი, გთხოვ, რეინჯიჯი, აი ესე, გამოიშვი! შენ დედაშიო. კაი. ესეთი კამბექი არასდროს არ მქონია, ესე ჯერ არ ჩამიჯვამს ვიდეოში. დღეს ხდება ეს ყველაფერი. მიდი გთხოვ, ერთხელ დამაკამბექებინი, აი სასწაული კამბექი. აჰა, USB გვარდიანი. არა, ეს ყაია მე მგონი. ოპა, პროფიტი ძმა, $10. საღო დამპალო. ერთხელ დამიგდე რა, რანაირი кейსი ხარტო. გთხოვ, ერთხელ დამიგდე, აი ადამიანურად ძმაკაცურში, მეგობროში, შენი დედიკო. 4 რო გახსნა და აღწევს, მოდი ორი ვცადოთ ჯერ და მერე 4 გადავურტყათ. გთხოვ. ეს 3D Max-ის მეგონა ძმა ძვირიანი. აი ეს 3D Max დააგდოს $5000, ძალიან მაგარი სტიკერი. ვაი, მე მაგრამ მე მგონი კაია. კარგი ხარ. გეხვეწები Range-ის სპინი, გთხოვ და 3D Max-ის სტიკერი, გთხოვ. ვა, არა, შენი დედა ვატირე. გთხოვ 3D Max-ი. პროჭია. ჩვეულებრივი პროჭია, მე ოფიციალურად შემიძლია განვაცხადო, რომ პროჭი кейსია. გთხოვ. ეხა უკვე გინების კანდიდატი ხდები. ანუ ძალიან არ გვამინუსებს. გთხოვ რა. ერთი რეინჯიჯი და 3D Max-ი გთხოვ. ვაიმე, გთხოვ. მაგრამ ბიჭო, დოპლერს დამიგდებს. ეხა Shadow Daggers ხო ვიცი და უნდა მაგინებინოს გამზდელი. ეს რაღაც ნახე, ვაფშე ვულკანი დამიგდო. 0.0% არ არის რეინჯი. ჩადი! 3D Max. მოდი ჩემთან ბოზო. ამ ვულკანს, ამ кейსის გამკეთებელს. აიმე, არა კინო რევას, არა კინო ვინმე არ იყოს ქართველი. არა, კაი кейსი არის, არ არის ცუდი кейსი. გეხვეწები, გთხოვ, აი 3D Max-ი დამანახე რა. ჰოტროდი მაინც დააკვდი, შეჩემა ცოტა აგვწიე, გეხინდი. აი ეს პატარა. ვულკანი არა, გთხოვ, ვულკანის გარდა ყველაფერი, ვულკანი. ეს რა არის? ეს ვაფშე. ხალხო, მე მგონი დავისკამე ამ case-ში რა შემოვედი. ანუ creator case-ი არის, როგორც ხვდები, ხო? ანუ ტიპისგან გაკეთებული, ანუ იუთუბერმა გააკეთა. ნომერი რო დამიწეროს ამ იუთუბერს. ახე როგორ ტრიალებს. ვაი, ეკე ხვეწები უკანი. აღარ ბჯერა უკვე ამ Rage spin-ის. Dream. რაღაც ვულკანი მგონია. მიდი ვულკანი. აი ვულკანი მithოვი. მე ვიცი ახლა როგორც უნდა გავაკეთოთ. დავუმუღამე ძმა, ვიცი ეს ინც გავყიდოთ. მე დავუმუღამე ახლა როგორც უნდა ვქნათ. ვაფშე არ ილაპარაკებთ case და თვითონ აგდებს. ხო გითხარით? ვახ. ვახ. ხო, არ დაგვსკამო რა. აუ, შენი ხო, აი სამი ცალი რეინი დააგდეთ, დიდი შანსი იქნება. სამი არა 20 ვაფშე შეხედე რა გვიქნა ძმა, იმ ტრაკში ავამისვა. გეხვეწები ბიჭო, არ ესე არ წამაგებინო, აუ რა ნაბიჭვარი кейსი ხარ, ვაიმე. ზატო 1 პლუსია გამდიოს, რომ განახეთ, რომ ეს არ უნდა გახსნათ ეს кейსი. თავს ვიწყნარებ ხარ, რომ თავი არ დავარტყა მონიტორს. გთხოვ. ახვარო. პუტანკა. ეხა თუ არ დააგდე რინჯიჯი, შენ იყო ბოზი. ბოზო. ეხა უყურე, ესეთ ბედი მაქვს, უყურე, ეხა გავყიდი ამას. ეხა უყურე, ამ ერთ ცალს გავხსნე, რინჯიჯის დააგდებს და დამიგდებს 1000 coins, უყურე. გადადი ამას მაინც. ვაიმე, მაიცადე ტყალხო. მოიცადე პოტასიაც 250. აქ მაინც დააგდე რა. გთხოვ. პრინცი. რენჯიჯი და პრინცი. კაი. პრინცულად დედის ტარაკიში. მოკლედ ხალხო, მადლობა ვინც უყურებთ ამ ვიდეოს, გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო და არ ითამაშოთ რა. კარგად. ხდება ხოლმე ესეთებიც. კარგად.